Che, mica. Mario. დავაი სათახა. High grounds ვინ აშენებს? როგორ აშენებს თო? აა, ბილდი შეიძლება. ეატგინა high ground-ი და ის ხენი გდია. ვაუ, გაიბოქსე. 28 წამი. 24. ღმერთო. მოემზადეთ ბიჭებო, დაიწყება ეხლა, წიხლაობა დაიწყება. ნახე თემოში თანაც. ა? დაიკოშენ თანაც FPS-მა? აი ხა რა დამოუკრები. შო, ქოლები. ოთხი, სამი, ორი, ერთი, ნოლი. What the fuck? რა იწყება? რა ხდება? რა ხდება? ოპა! ჩემიკა! მონსტრი! მონსტრი ამოვიდა! დედა მოა რამხელა! არა, ღმერთო! ხურე ხატო, ბიჭო! ბოლარ პიკი ნახე თავზე. ბიჭო, what the fuck? რობოტი გაიხვიძე, მალე დაგვერხა. დავაი. ვაი მე გული, ვაი მე შენი. What the fuck? მაპი! მაპი, არა, არ დაანგრიო. რობოტ. აუ, მე არ მეგონა რობოტი არ ჩამწვისდოს ჩემიკა. რობოტ, მალე. ვაი მე. ნელა ბიჭო, არ გაგცხოს ჩემიკა, აკა. რობოტი ამოდის, რობოტი. ლანჩზე. ვაიმე რობოტი. აი, აბა შეხედე რა ხოსა ჩემთან ერთად. მე მომდის ვერ არის ისე. ლუთ ლეიკისკენ მიდის. არა, ჩემსკენ მოდის ვიცი ვიცი. ეხა, ვიკაი. ჩენი რობოტი გამოვიდა, გრენდაიზა გო იმენა. არა, არა, ო, ანგრევს ბიჭო, მალე ჩეჩემა მიდი დაარტყი რა მე უკენ. ჰა, მეთქი. ოპა, რობოტი. დავაი წავიდა. რაკეტები დაუშვა. რაკეტა, ო მაი გოდ. ოპ, ოპ, ოპ. მიდი გენაცვალე. მიდი მაგის არ დაინდო ჩემიკაი, ხო არ გადაო. დავაი. ნახე ცალი თვალი აქ იმაზე შუბლზე რაღაცაზე. და შეხედე იმასო. დიდი რაკეტები გაუშვა. ნელა ბიჭო. ო მაი გოდ, მენ. ელა ხაბი. всё, ეხა იქნება შენ. არა, არა, არა. What the fuck? ты დაუტირაჭ. ის რა გააკეთა ბიჭო? რობოტი შოქშია იმენა. ნახე რა მხელა იმენ ნაიარები აქვს. მიდი შენი. ლაფათან ბიჭო. წყალში შეიტანა. Okay. No what? მორჩა? არა, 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 წყლის ხმა გესმის? კი. ამოდის რობოტი. აუ. აი, ისე ვაქარია. გაფრინდა. იე! მოუგო. გონი მოუგო. ეხა უკვე დამოხტება და დაიწრებს, ნახე. შენი დებილოიდი დედა. დაიტრია. ორჩი რა. ვაიმე. აუ, შეჭამა ბიჭო. ეგოვერები დაკლებს. იე! ხაბიბ ვერს ეს ნორმაგეთ. ხელი გასვლა ძალიე. ხელი ხო? აფშედ რობოტსაც დედაეტირა. არა, რობოტს დედაეტირა ფაქტია. და იმ ის დგება. არა, ღმერთო. რობოტსაც დგება წეს. მიდი ძმა იბრძოლე, გრენდაიზა ფაუა რამე. ჩაუტარე, აუჩენ. ხმალი, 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 ეს ხმალია ბოშყო. Let's go! მიდი ტენე მაგის დედა ვატირე. მაგის ხული კი. ლაფათან! You just got fucked, dude. You just got fucked. ერთი ხელით, bro, ერთი ხელით იმენ. ეხა ნახე ხმალი გააძროს. გადაუხსნა სხვირპირი. ხმალს იღებს, ხო? კი. ბოზი შყვავორდა. იე! მიდი. მიდი ნიკი.
მოდი ბოშო. ისიც გაძლიერდა. არა თვალში. ო yes. არა. ო! გაჭამეს? ხუ არ ხანდაო. აურა ძმა, ჩემი кайცე კოსტა. ამაში ხედი, ცალი ხელი ცეკვას ლო. აх, ჩემი. სახონ. რობოტისგან ახე ჩონჩხი დარჩა. მო რობოტისგან კი დინოზავრისგან. გოიგეთ ბიჭო. Fuck yeah man. Yes! ოჰო! აბარა, წავიდა. წავიდა. აუ. ტიპისგან გააკეთა სუში იმენა. უი, წავალ ჰალტიჩი. ჩემიკა. You just got fucked man. What the hell? ის გაძლევი დარჩა და ხმალი ნახე აქ არის ისევ. ხმალი მანდ არის. Now what? ეხარა უკნათ.